2018 წლის იანვარი-ივნისში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთა კადი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 30.79%-ით, ხოლო 2016 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 94.23%-ით არის გაზრდილი. Კერძოდ, სამოქალაქო ავიაციის აგენტოს მონაცემებით, საქართველოს აეროპორტების საანგარიშო პერიოდში ჯამში 2.03.159 მგზავრს მოემსახურა, მათ შორის თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 1.65.58 მგზავრს, ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 190.269, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი კი 224.764 მგზავრს მოემსახურა.